შედაბისა, მაღვიძ არასეთაში კვლავ გიერთდებით მე თათია დონაძე და სამეჯლისო და სპორტული საკვების სტუდია გრაციას გოგონებით. იმედია მზად ხართ ჩვენთან ერთად სავარჯიშოდ და გველოდებოდით. მას შანსა შეგვიძლია დავიწყოთ. და გავაკეთოთ მხრების ვარჯიშები. გაიშალეთ ბოლომდე, გააღვიძეთ სხეული. ეხა მეორე მხარეს. კარგი, გადავიდეთ კისერზე. გავაკეთოთ წრიული მოძრაობა კისრის. და მეორე მხარე. ძალიან კარგი. ხეხები უფრო განივრად დავდგეთ. ხელები გვერდზე გვაქვთ. 1 2 3 4. ეხლა ჩავდივართ ბოლომდე. ხეხებს ვაერთებთ. 1 2 3 4 და იგივე მეორე მხარეს. 4 წერტილს ჩავდივარ ბოლომდე. კარგია, გავაგრძელოთ. ბოლომდე ჩავიდეთ. ამოისუნთქეთ, რომ ამოდიხართ. მნიშვნელოვანია სუნთქვა ძალიან ვარჯიშის დროს. უნდა იყოს თანაბარი, ყურადღება მიაქციოთ. და მისუნთქოთ ცხვირით და არა პირით. ერთხელაც. კარგია. და დღეისათვის შენი ბოლო ვარჯიში. დავსგეთ მუხლებს და ხელებს დავეხნოთ. მარცხენა ფეხი უკან გოქვს და ვაკეთებ ფეხის აწევას. 1 2 3. გავარჯიშებთ ფეხის კონტექსტს. აქტიურად იწება ვარჯიშის დროსაც კალორიები. თუმცა მაინც გახდავაზე ხართ ორიენტირებული და გირჩევნიათ ბილოთ ჩაიცოთ, შეიფუთოთ და გაორმაგებულ კალორიებს დაწოთ. და მიმეორებთ იგივეს მეორე ფეხით. ოთხჯერაც გავაკეთა და დღეისათვის გვეყოფა. საკმარისია. დღეს ამით დავასრულეთ. წინ შაბათი კვირაა და იმედია ჩვენს გარეშეც ივარჯიშებთ. გიჩვენოთ, რომ არ მოეშვათ და დასახულ მიზანს აუცილებლად მიაღწევთ. მე ამით დაგემშვიდობებით ორ შაბათამდე. ნახვამდის.